5 ივნისი გარემოს დაცვის საერთაშორისო დღეა. თარიღთან დაკავშირებით ქალაქში დასუფთავების აქცია გაიმართა. სახალხო დამცველის აპარატის მიერ ორგანიზებულ აქტივობას ქუთაისში მოქმედი სხვადასხვა ორგანიზაციებიც შეუერთდნენ. აქციის მონაწილეებმა მუხნარის ტყე პარკის მიმდებარე ტერიტორია დაასუფთავეს. გარემოს დაცვითი პასუხისმგებლობის ამაღლების მიზნით მსგავსი აქტივობების მნიშვნელობას გაუსვეს ხაზი. გაიმართა აქცია, რომლის მიზანია გარემოს დაცვითი პასუხისმგებლობის ამაღლება საზოგადოებაში და ასევე მესიჯი ჯანსაღი გარემოს უფლების შესახებ მივაწოდოთ საზოგადოებას. ამასთანავე ძალიან დიდია და მნიშვნელოვანია როლი სახალხო დამცველის აპარატისა ამ მიმართულებით, მისი მხრიდან უფლებაზე ზედამხედველობის განხორციელების კუთხით და იმ საქმიანობით, რომელსაც ახორციელებს როგორც საგანმანათლებლო, ასევე პრაქტიკული თვალსაზრისით. ჩვენ ძალიან დიდი სიხარულით გამოვეხმაურეთ სახალხო დამცველის აპარატის ინიციატივას დაგვესუფთავებინა ამ დღეს მუხნარის ტყე. ამიტომ მიხარია, რომ თითოეული ჩემი სტუდენტი, რომელიც ღებულობს აქციაში მონაწილეობას, ასევე სიხარულით შემოუერთს და ამ წამოწყებას და ის, რომ ზოგადად გარემოს დაცვითი ცნობიერების ამაღლება მსგავსი ღონისძიებებით ხერხდება, მნიშვნელოვანი არის. და ვფიქრობ, რომ ყველა ორგანიზაციამ გარკვეული წვლილი უნდა შეიტანოს გარემოს დასუფთავებაში. ჩვენ ავიღეთ სწორედ ეს ტერიტორია, რასაც მუხნარის ტერიტორია ქვია. ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ ადგილის დასუფთავება, როგორც ტურისტული კუთხით, ასევე იმ მიმართულებით, რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, ქუთაისის ამ ფილტვებს განსაკუთრებულად პატივცემთ და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის ეს. ამიტომ სახალხო დამცველის მიერ ორგანიზებულ და დაანონსებულ ამ აქციაში სიამოვნებით ჩავერთვით და მივიღეთ მონაწილეობა.